გამარჯობათ. პირველ ყოვლისა მადლობა მინდა უთხრა კვირაჯის მოწვევისათვის. დღეს გავიდა ორი წელი მას შემდეგ, რაც რუსეთის არმია არაპროვოცირებულად შეიჭრა უკრაინის ტერიტორიაზე. ორი წელი ისე მსუბუქად ავთქვიდა, როგორც თვად გარბის დრო. Რუსეთის სამხედრო პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ამ აქტით დაარღვია საერთაშორისო სამართლის ყველა ნორმა და 1994 წლის შეთანხმება ბირთვული იარაღის განადგურების შესახებ, სადაც რუსეთ-უკრაინას შორის პასუხისმგებლობა უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობაზე და სახელმწიფოს ხელშეუხებლობაზე აიღო ინგლისმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ასე რომ არ უნდა გვიკვირდეს, ინგლისი და ამერიკის შეერთებული შტატები ბოლომდე რო უდგას გვერდში და ბოლომდე რო დაუდგება გვერდში უკრაინას, ერთმანეთის პრესტიჟის საქმეა. მთელი ამ ხნის მანძილზე ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარი და გაუგონარი თავდადების ხარჯზე უკრაინის არმიამ შეზღუდული ფიზიკური ძალის, შეზღუდული სამხედრო ტექნიკისა და შეზღუდული ამუნიციის პირობებში მოახერხა რუსეთის არმიის შეჩერება და ოკუპირებული ტერიტორიების ნაწილის განთავისუფლებაც კი კონტრშეტევით. კონტრშეტევა ჩვენი გაგებით, რაც ყველას ესე ეგონა, რომ იქნებოდა ფრონტალური, მაგრამ ჩვენ არ გვეგონა, რომ ფრონტალური იქნებოდა, ჩვენ ხვდებოდით, რომ საერთაშორისო საზოგადოება არ დაეხმარებოდა ფრონტალური ომის საჭიროების შესაბამისად უკრაინის არმიას და მას ეხმარებოდნენ კონკრეტული ტაქტიკური ამოცანების გადასაწყვეტად, უგვიანებდნენ ფინანსებს და უგვიანებდნენ ამუნიციას და ტექნიკას, რამაც ესე იგი შეაჩერა კონტრშეტევა და რამაც რუსეთის სამხედრო პოლიტიკურ ხელმძღვანელობას მისცა საშუალება შეევსოთ მარაგები. ამჟამად მარაგები შევსებული აქვს ორივე მხარეს და როგორც ჩვენ ვიცით, არა მარტო 2024 წლისთვის, ორივე მხარეს სავარაუდოდ 2027 წლამდე ემზადება საუბრად, ყოველ შემთხვევაში რეზერვები რამოდენიმე 3-4 წლისა მოიმარაგეს და ცდილობენ, რომ მოიმარაგონ. და ვფიქრობთ, რომ ეს მაინდამაინც კარგ შედეგს არ მოიტანს, ორივე მხარე სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლისათვის ემზადება, უფრო დამანგრეველი ომისთვის, უფრო სისხლისმღვრელი ომისთვის, ვიდრე აქამდე იყო. ავდეევკაზე არის დიდი ამბავი ატეხილი და მინდა გამოვეხმაუროთ ამ ამბავს. ჩვენთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ავდეევკა იქნება თუ ბახმუტი იქნება. თავიდანვე ვამბობდით, რომ ეს არის პოზიციური ბრძოლები გარდამავალი უპირატესობით და თუ რაიმე მნიშვნელოვანი გარღვევა არ მოხდა და როგორც ჩანს მოხდება, გულისხმობ ავიაციას, გულისხმობ დრონებს და გრძელ მანძილზე გამანადგურებელ არტილერიას, ეს გაგრძელდება ესე და ბოლოს შეიძლება პარტიზანულ ომამდე მივიდეს, რაც სცენარიც ჩვენ ყმაწვილკაცობაში ნანახი გვაქვს საბჭოთა კავშირის შეჭრის შემდეგ ავღანეთში. რა თქმა უნდა, ავდეევკის აღება მნიშვნელოვანი იყო ძალიან რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობისათვის. მარტში არის რუსეთის პრეზიდენტის არჩევნები. ახლა რო გითხრათ, რომ რაიმე საფრთხე ემუქრება მის გაპრეზიდენტებას, ეს მართალი არ იქნება, მაგრამ შიდა პოლიტიკური ბაზრისთვის მას ეს გამარჯვება სჭირდებოდა. მას ახლა გააფიარებენ უკვე ისე, როგორც დაუშვათ მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებას, დაანონსებენ წინ წასვლას, კიევის აღებას და ყველა იმ პირობის შესრულებას, რაც დათქმული იყო ორი წლის წინ შეჭრამდე. მაგრამ ეს ისე არ იქნება,
რუსეთის სამხედრო პოლიტიკურ ხელმძღვანელობას აღარც ძალა ეყოფა და აღარც რესურსი იმისათვის, რომ ეხლა ესე იგი უკრაინა დაიპყროს და მოახდინოს მისი იქ მარიონეტული ხელისუფლების დასმა. Კონტრშეტევა იქნება აუცილებლად უკრაინის მხრიდან და კონტრშეტევის დროს გამოჩნდება პერსპექტივა ამ ომის. Ეს იქნება მართლა ომი, თუ ყველა დასახლებულ პუნქტზე და ყველა სოფელზე და ყველა ერთ გოჯ მიწაზე ვაჭრობა იქნება. Ეს ყველაფერი გასტანს ოქტომბრი მარტიდან ნოემბრამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტის არჩევნებამდე. Ამ ორ არჩევნებს შორის არის ევროპული არჩევნები. Ასე რომ რუსეთ-უკრაინის ომი თანდათან უფრო პოლიტიკური ხდება, რასაც ორივე ქვეყნის რესურსი ეწირება და რაც ორივე ქვეყანას ანადგურებს. სიმართლე გითხრათ, ვერც სურვილი დავინახეთ ვინმე ეს ომი დაამთავროს და ვერც ძალის ხმევა, განსაკუთრებული ძალის ხმევა. Ჩვენი ღრმა რწმენით ყველა ცდილობს ამ ომიდან რაიმე სარგებელი ნახოს, პოლიტიკური თუ ეკონომიური, და ეკონომიური რო თითქმის ყველა ქვეყანამ ნახა. Ეს ფაქტია. სამხედრო წარმოების გაზრდის ხარჯზე რამოდენიმე ქვეყანაში 30%-მდე გაიზარდა ეკონომიკა და ვარაუდობენ, რომ 80%-მდე გაიზრდება კიდევ სხვადასხვა ქვეყნებში. Ამ პოლიტიკური პროცესები, ომისა და ამ პოლიტიკური ვაჭრობისა და პროცესების პარალელურად გარდაიცვალა რუსეთის ოპოზიციის ერთ-ერთი დამსახურებული ლიდერი ნავალნი მოგეხსენებათ. ლაპარაკი არ არის საერთაშორისო საზოგადოებაში იმაზე, რომ რუსეთის პრეზიდენტი ჩავიდა და იმან მოკლა. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ძალიან მძიმე პირობებში ყავდათ ეს ადამიანი. შიზოში, ეგრეთ წოდებულ შტრაფნოი იზოლატორში, ჩვენ ტერმინებით რო ვისაუბროთ, კარცერებში და კრიტებში, დახურულ სივრცეში, ძიმე პირობებში, რამაც სავსებით ბუნებრივია შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის ესეთი გულსიცავთვა სისტემის დაავადება და ინფარქტი და ინსულტი, ტრომბი, რა ვიცი, ნუ ახლა ვერ გეტყვით. სინამდვილეში რა მოხდა, ამას ვერავინ ვერ გაიგებს, როგორც დღემდე ვერავინ ვერ გაიგო სინამდვილეში რა მოხდა იმ გარდაცვლილების გარშემო, რომლებიც აქამდე იყვნენ პოლიტიკური თუ ჟურნალისტური აქტივობებით დაკავებულები და გარდაიცვალნენ. რუსეთის პრეზიდენტმა კონკრეტულად ამის გამო მიიღო პერსონალური სანქციები. Დღეს ხვალ ალბათ უკვე გამოქვეყნდება სანქციების პირობები, ვერ გეტყვით, არ ვიცით კონკრეტულად რა შეეხება ეს სანქციები, როგორი იქნება, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ რუსეთის სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობის საქმიანობა მაქსიმალურად იზღუდება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და საერთაშორისო საზოგადოება მაქსიმალურად ცდილობს გაზრდილი ხარჯების პირობებში შეუმცირო შემოსავლები ამ ქვეყანას. ეს ესეც იქნება, რომ შეიძლება წელს არ იყოს, ან შეიძლება წელსვე იყოს. შავ ბაზარზე 170 რუბლი გახდა უკვე 1 დოლარი და მოთხოვნა არის დოლარზე. Ასე რომ რუსეთის რესურსიც არ არის ამოუწურავი. Არც უკრაინის რესურსია ამოუწურავი, მაგრამ უკრაინას 30 ქვეყანა უდგას უკან, რომლებიც კიდევ ვიმეორებ, როგორც მინიმუმი 2027 წლამდე უზრუნველყოფენ მის ბრძოლის უნარიანობას ტერიტორიების განთავისუფლების მიზნით.
მავანი იტყვის, რომ დაინგრა უკრაინა, დაინგრა უკრაინა, სამწუხაროდ დაინგრა ესეა, მაგრამ თვითონ დაანგრიეს უკრაინელებმა მტერი მიუხტა. ეხლა მაგ პრინციპით რო ვიმსჯელოთ, საქართველოს ბევრჯერ დაინგრა. Და თბილისი რამოდენიმე ათეული თავის არსებობის მანძილზე რამოდენიმე ათეული ათეული ერთეულით იყო განადგურებული და გადამწვარი. მაგრამ აღსდგა ფენიქსივით, ესეა ჩვენი ბედის და ზოგადად საქართველოს თუ შევადარებთ, არ მინდა ზუსტი ციფრები ზოგადად მოგახსენებთ, 500-ზე მეტი ომი აქვს საქართველოს ნაომარი, 16 იმპერია გვებრძოდა, 15 იმპერია მე 16 ეხლა გვებრძვის, ჩვენ ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და როდესაც ეს ქართველი პრორუსები რუსულ ნარატივებს აშენებდა პროპაგანდას ეწევით ქართველი ხალხის მოსატყუებლად და გამოსათაყვანებლად. თქვენ პატრონებს ვკითხეთ, როდის დაგვიბრუნებენ ცხინვალს, როდის დაგვიბრუნებენ აფხაზეთს, როდის გაიყვანენ ჯარებს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან. აუცილებლად ვკითხეთ. Ბრძოლა, საბრძოლო განწყობა უკრაინის არმიაში დიდია. უკრაინის სამხედრო ელიტის ცვლილებაც ამას მიუთითებს. შემტევი მენტალობის ლიდერები მოიყვანეს. Რა იქნება, მაგას ვნახავთ ახალი ტექნიკის და ახალი ამუნიციის პირობებში. Ახალი დაფინანსების პირობებში, უბრალოდ წინა ხელისუფლების, წინა სამხედრო ლიდერებზე შემიძლია გითხრათ, რომ ფანტასტიკურ შედეგზე გავიდნენ რა. Იმ რესურსის პირობებში, რაც ჰქონდათ, მაგის ნახევარსაც ვერ გააკეთებდა ალბათ ბევრი განვითარებული ქვეყნის და ბევრი ძლიერი ქვეყნის ხელმძღვანელობა, რაც მაგათ მოახერხებს. Ამ ხელა მონსტრი გააჩერეს 2 წლის მანძილზე და უკანაც კი დაახევინეს. Რაც ეგ პროცესი გაგრძელდება და ეპიზოდური ბრძოლები იქნება უკრაინის ტერიტორიაზეც, უკაცრავად რუსეთის ტერიტორიაზეც გადაინაცვლებს. Აი ეს არის ჩვენი პროგნოზი, ეს არის ჩვენი შეხედულება. საქართველოს პოლიტიკოსებს და ფსევდოპოლიტიკოსებს მინდა უთხრა, რომ ყველაფერი დამოკიდებული არის რუსეთ-უკრაინის ომის ახალ ტალღაზე. ეხლა კიდევ ვიმეორებ, ჩვენი მომავალიც, პოსტსაბჭოური სივრცის მომავალიც და არა მარტო ჩვენი მომავალი, მსოფლიოს ახალი უსაფრთხოების სისტემას დამოკიდებულია იმაზე, რა შედეგით დამთავრდება რუსეთ-უკრაინის ომი. სამწუხაროდ ამ პროცესების პარალელურად 20 სიტყვით მოგახსენებ საქართველოში მიმდინარე შიდა პოლიტიკურ პროცესებზე. არაფერი ახალი არ ხდება. დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია. იგივე საერთი და იგივე სახე. ერთი და იგივე ლანძღვაგინება, ერთი და იგივე თემები, ერთი და იგივე პროგრამები, ერთი და იგივე ტყუილები. ბოლოს საქმე იქამდეც კი მივიდა, რომ თურმე ესე იგი აფხაზეთის მოსახლეობის და სვანეთის მოსახლეობის ხმებზე ნადირობა ისე ფაზაში შევიდა, რომ თურმე ნუ იტყვით და ამ ორ უძველეს ქართულ ენას გადარჩენა და პოპულარიზაცია ჭირდება რა. ესე ფსევდოპატრიოტებს მინდა შეგახსენოთ. Როდესაც 90-იან წლებში სამეგრელო დაარბია შევარდნაძის მთავრობამ და მერე მიშა სააკაშვილმა სვანეთი დაარბია, თქვენი აქტივობა არ გვინახავს ჩვენ ამ ორი ქართული ძირძველი კუთხის მოსახლეობის ინტერესების დასაცავად. და თუ მაინდამაინც გინდათ, რომ გმირები გახდეთ, ლაზეთში დაიცავით მეგრული ენის პრესტიჟი და იმათ მთავრობას მოსთხოვეთ მეგრული ენის პოპულარიზაცია, მერე ჩამობზანდით, ჩვენ ტაშ დაგეკრავთ, გამოკვებით და წამზანდით აფხაზეთში და აფხაზეთის მთავრობას მოთხოვეთ მეგრული და სვანური ენის პოპულარიზაცია. თუ ამას გააკეთებთ, დავიჯერებთ, რომ თქვენ ქართველები ხართ, თქვენ გმირები ხართ, თქვენ მზადა ხართ იდეისთვის თავი გაწიროთ და ჩვენ გვერდში დაგიდგებით აუცილებლად. ამ განცხადებას ვაკეთებ ჩემი მეგობრების თხოვნით სამეგრელოდან.
დაანებეთ თავის სპეკულანტობას. Აღარ არის ქართველი ხალხი ისეთი ბრიყვი, რომ წინასაარჩევნოდ რაღაცა ისეთი სატყუარებით და საწუთნი კამფეთებით მოატყუოთ. ღირსეულად იბრძოლეთ ღირსებისათვის, გამარჯვებისათვის. Madlob, curat, grebisat.